გამოყოფდით თქვენ? არა, მთავარი პრობლემაა შვილო და პირველ რიგში მე ვიტყვი რომ ხალხი მუშაობა არ უნდა, ყველას უნდა მსუბუქი ცხოვრება. სულ ყველა ემდევრება მთავრობაე. არც ერთი მთავრობა არ ყოფილა, რომ მთავრობამ შენახო კაცმა ფეხი არ გაატოკა. აი ძირითადი ეს ჩვენი უბედურობა ეს არის. ყველას უნდა მსუბუქი, აი ეგ აი ერთი ტაქსი იდგა ხოლმე აქ, ერთი ტაქსი. ეხლა 20 მანქანა დგება დილით. 20 მანქანა. ის 20 მანქანა შეიძლება დღეში საიმენც ვერ გააკეთოს იმან. მაგრამ არ უნდა მუშაობა კაცო არავის. არც ვენახში დასვრა უნდა, არც მიდროში დასვრა უნდა, არც სარსამცმელს რა უნდა და მთავრობა რას იცავს მითხარი? ძირითადი სოფლის პრობლემა მაინც რა არის? აი რა არის ხალხის ძირითადი აზრი ხოლმე, რა უჭირთ ყველაზე ძალიან, რას საყვედურობენ? რო ვთქვა ისევ დამიჭირონ კაცო, დამანებე თავი შენ რას ამბობ. რა არის ეგ დახმარება უარეს იქნა. ნახა დახმარება აქვს, მე დახმარება მიცემენ, ის არ ამუშავებს, არ მამიხსნანო. აი და მთელი ქვეყანა გაუბედურებული მაგის გამო კაცო. მე ერთი აზრი გამაჩნია ეგეთი რამე. სანამ ჩვენი ქვეყანა საქართველო დახმარების ხელით ვიღაცა შეყურებს, ჩვენ იქამდე არაფერი გვაშველება. ჩვენ თვითონ უნდა გავატოკოთ ხელი, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, უნდა შევქნათ პროდუქცია და ყველაფერი იქნება კარგა. აი ჩემი.